გამარჯობა, მე რატი გელაშვილი ვარ და დღეს მოგიყვები რატომ არის მნიშვნელოვანი კარიერის გზაზე სანდო პარტნიორის პოვნა. 2020 წელს შევუერთდი კავკასიის ავტოიმპორტის გაყიდვების გუნდს. მიუხედავად იმისა, რომ 21 წლის ასაკში არ მქონდა დიდი გამოცდილება, ვიყავი მოტივირებული, ვსვამდი კითხვებს და ყოველდღიურად ვმუშაობდი საკუთარი თავის განვითარებაზე. პასუხისმგებლობის გზასთან ერთად ვიყავი ჩართული სტრატეგიულ პროცესებში და საბოლოოდ გავიაზრე კავკასიის ავტოიმპორტში მნიშვნელოვანი მხოლოდ გაყიდვების რაოდენობა არ არის. აქ ყველაფერი ნდობაზე და ურთიერთპატივისცემაზეა აგებული. როცა მსგავს გარემოში ხვდები, საქმეც უფრო აზარტული ხდება. მომხმარებლისთვის ნაყიდი პირველი ავტომობილიც გახსოვს და მისგან მიღებული პირველი გულწრფელი მადლობაც. ვფიქრობ, წარმატების მისაღწევად ნებისმიერი პროფესიული საქმიანობა მოითხოვს არა მხოლოდ სამსახურებრივი ვალდებულებების შესრულებას, არამედ შესაძლებლობების სრულიად გამოყენებას. გაყიდვების სფერო ერთ-ერთი ყველაზე კრეატიული, მრავალმხრივი და ამავდროულად კომპლექსურია. თუმცა მოტივაციით, გამოწვევებისადმი მზაობით და თავდაუზოგავი შრომით სასურველ შედეგს აუცილებლად მიაღწევ. როცა კარიერულ გზას ირჩევ, აირჩიე ადგილი, რომელიც შენს პოტენციალს ხედავს და საშუალებას გაძლევს შენი შესაძლებლობები ბოლომდე გამოავლინო. გარემო, სადაც მოსმენა და მხარდაჭერა ნორმაა, ხოლო ინიციატივა ყოველთვის ფასდება. კავკასიის ავტოიმპორტი კარიერული განვითარების გზაზე ჩემი სანდო პარტნიორია.